გამარჯობა მეგობრებო, როგორც იცით, ჩემი უსაყვარლესი საქმიანობა არის ვიდეოების გადაღება YouTube-ისთვის, Instagram-ისთვის და ასე შემდეგ, ზოგადად კონტენტის შექმნა, რომელიც თქვენ მოგეწონებათ პირველ რიგში და შესაბამისად მეც. მაგრამ გადაღებულ ვიდეოს, რა თქმა უნდა, სჭირდება დამონტაჟება, ანუ editing-ი. იმისათვის, რომ დამონტაჟების პროცესი არ იყოს ტანჯვაწამება და შიგადაშიგ თამაშებითაც სიამოვნოთ, ძალიან მნიშვნელოვანია გქონდეს ძლიერი კომპიუტერი ან ლეპტოპი. დღეს სწორედ ესეთ ლეპტოპზე უნდა გესაუბროთ, რომელიც მოგვაწოდა კომპიუტერული ტექნიკის სოფლიოში ერთ-ერთმა საუკეთესო მწარმოებელმა, MSI-მ. Da, მიესალმეთ. Თქვენს წინაშია MSI Katana GF76, რომელზეც ძალიან ბევრი უნდა ვილაპარაკოთ. Salam, გავხსნით მარტო სახელი როგორ ჟღერს და უკვირდით კატანა. Ანუ იაპონური დუხი, იაპონური სამურაები მოდის და იმედი მაქვს რომ ისეთივე დაუმარცხებელი და ძლიერი იქნება როგორც იაპონელი სამურაები იყვნენ თავის დროზე. Თან MSI ისედაც პოზიციონირდება როგორც დრაკონი, ცეცხლის მქობელი და დაუმარცხებელი კომპანია. Ასე რომ მოდი გადავიდეთ unboxing-ზე და ერთად დავწმუნდეთ ამ ყველაფერში. Შეფუთული ლეპტოპი უსაფრთხოებისთვის და აქ როგორც ხვდები არის დამტენი ბლოკი. Პირველ რიგში სანამ ბლოკზე გადავალ, უნდა აღნიშნო შეფუთვის სიმყარე, რაც უკვე კარგია, რადგან არის კონკრეტული ნივთები, რომლებიც ისეთ თხელ ფუტვაში არის რა ის შეხების თანავე ეგრევე ეთყობათ რომ რაღაცა იაფასიანია და სხვათა შორის ტრანსპორტირებისას მოგზაურობისასაც ძალიან დიდი რისკი შემცველია. ამტენი პირველ რიგში საკმაოდ იმრიელად შეფუთული, ასევე პარკშიც და პუტშიც. 240 ვატიანი გეიმინგ ლეპტოპის დამტენი, როგორც უნდა გამოიყურებოდეს, ზუსტად ისე გამოიყურება. თვითონ ლეპტოპი საკმაოდ დიდი ზომისაა, ვერ ვიტყოდი რომ სუბუქია, ასევე იმიტომ რომ ეთყობა, ესე ვთქვათ, ხელში ჭერაზეც რომ გეიმინგ ლეპტოპი გიჭირავს არა რაღაცა საოფისე მხოლოდ. ეს წონა ჩემი აზრით ამ კომპლექტაციისთვის საკმაოდ ნორმალურია და პირიქით სუბუქიც არის, თუმცა კომპლექტაციაზე ცოტა მოგვიანებით. ეხლა კი უშუალოდ ვიზუალს შევხედოთ, ჯერ როგორი სასიამოვნო შესახებია და მერე აი დრაკონი, რომელზეც ვისაუბრეთ. ნახე, ეს არის ის დრაკონი. საკმაოდ ხარისხიანი ჯიგარი ჩანს ესე ერთი შეხედვით, მაგრამ მოდი გავხსნათ. აი ესე ვიზამ, რომ კარგად გამოჩნდეს. და პაპა. ძალიან მაგარია, მასიურობის შეგრძნება აქვს რა. ვიზუალურად საკმაოდ მინიმალისტურად არის შესრულებული, განსხვავებით სტანდარტულად გეიმინგ ლეპტოპებისგან, იმიტომ რომ ძირითადად გეიმინგ ლეპტოპებზე რაღაცა ბევრი განათებები და რაღაცა რაღაცეებია ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში გვაქვს ძალიან სერიოზული მინიმალისტური დიზაინი. ეკრანი გვაქვს 17.3-იანი, გვერდებზე კი ეკრანს აქვს საკმაოდ ვიწრო კანტი, რაც ჩემი აზრით საკმაოდ დასაფასებელია, თუმცა ზემოთ და ქვემოთ შედარებით უფრო მსხვილი კანტებია. ზედა მხარეს კი მოთავსებულია კამერა და მიკროფონი. მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, ამ ეს ლეპტოპების ეკრანი არის IPS სტანდარტის, ანუ Full HD გაფართოებით და 100%-იანი RGB ფერთა გამით, რაც ფერების იდეალურ პალიტრას იძლევა. და ყურადღება, 144 Hz, მეგობრებო, არ მოგესმათ ნამდვილად. ამ სკრინს გააჩნია 144 Hz განახლების სიხშირე, რაც ძალიან კარგია და ძალიან სასიამოვნოა გეიმინგისთვის და არა მარტო, თუმცა გეიმინგისთვის სასიამოვნო გამოცდილებას, რა თქმა უნდა, მხოლოდ მონიტორი არ უზრუნველყოფს. MSI არის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი და მომხმარებლისთვის კომფორტის შექმნაზე ორიენტირებული კომპანია, რაც ფიქრობ, რომ თავად კომპანიის წარმატების ერთ-ერთი მთავარი მიზეზია. როგორც ისინი ამბობენ, ყოველთვის უსმენენ თავიანთ მომხმარებლებს და ცდილობენ მაქსიმალურად გაითვალისწინონ მათი სურვილები. შესაბამისად, არც ეს ლეპტოპია გამონაკლისი. რაც შეეხება კლავიატურას, თითქოს დიდი არაფერი შეცვლა, თუმცა თუ კარგად დავაკვირდებით, მიხვდებით, რომ ძალიან კომფორტულად, სადად და ხარისხიანად არის რაღაცეები შეცვლილი. და რაც ყველაზე მთავარია, გადაწყვეტილია წითელ ფერში, წითელი კანტები აქვს და ნუ იდეაში დრაკონის ლეპტოპს სხვა ფერი ალბათ არც ეკადრებოდა. კლავიატურას აქვს განათების 4 დონე და მინიმალისტურად მოხაზული კონტურები. რაც შეეხება ცვლილებებს კლავიატურაზე, შიფტის ქვეშ მოთავსებული კონტროლ ღილაკი გაზრდილია და უკვე ის შიფტის ღილაკის ხელაა. მარცხენა კიდიდან საერთოდ ამოღებულია უსარგებლო ფან ღილაკი, თუმცა დატოვებულია მხოლოდ მარჯვენა მხარეს. ასევე მინდა მიაქციოთ ყურადღება დაპატარავებულ ციფრულ მხარეს. შესაბამისად, მათი დაპატარავების ხარჯზე თვითონ კლავიატურა გადიდებულია, რაც გონია რომ ბევრად უკეთესია. თვითონ კლავიატურის ღილაკების სიმაღლე 0.7 მმ-ია ზედაპირიდან, რაც ასევე მსოფლიოში აღიარებული საუკეთესო სტანდარტია. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, MSI გვარწმუნებს, რომ ეს კლავიატურა სუპერ გამძლეა და ჩუმია, სხვათა შორის სიჩუმეზე ძალიან დიდი აქცენტს აკეთებენ და ნუ როგორც ისიც ზოგადად მსგავსი ბიუჯეტის ლეპტოპების კლავიატურის შეკეთება არ დაჯდება იაფი, ამიტომ მე ეს დაპირება ძალიან მომწონს. რაც შეეხება ტაჩპადს, როგორც ხედავთ, ცენტრისკენ და ოდნავ მარცხნივ არის მოთავსებული. ვერ ვიტყვი რომ ტაჩპადში რაიმე განსაკუთრებულია, თუმცა ისეთივე ხარისხიანობის და სიმყარის შეგრძნება აქვს, როგორც გეიმინგ ლეპტოპ შეეფერება. მარჯვენა მხარეს გვაქვს ინტერნეტის RJ45 სტანდარტული პორტი, ეს გეიმინგ ლეპტოპებს აქვთ ხოლმე, ჭირდებათ დიდი სიხშირის ინტერნეტის მოსახმარად, ასევე HDMI პორტი, Type-C პორტი, USB 3.0 და
კურსასმენის ჯეკი, აქეთ დამტენი, კულერი, 3-0, 2-0. მაგრამ ერთი პატარა მაგრამ არის აქ. კი, ვიცი რომ თამაშებისთვის ალბათ არასდროს არ დაგჭირდებათ ეხა micro SD-ს ან SD ჩადება ლეპტოპში გეიმერებს, მაგრამ მეპირადად ეხა იქიდან გამომდინარე რომ გადაღებები მიწევს და ზოგადად კონტენტის მოძრაობაში ვარ, ფოტო, ვიდეო და ასე შემდეგ, ძალიან მეკომფორტულებოდა რა ქონოდა ეს პატარა პორტი. ანუ არ ვიცი ხა, არ ამგონია დიდ ადგილს იყავდეს, მაგრამ gaming ლეპტოპებს ნაკლებად აქვთ ხოლმე, შესაბამისად არც კატანა არის გამონაკლისი. ეხლა კი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სიძლიერეზე რო ვიძახთით და რაღაცეები, მისი შიგთავსი ანუ მონაცემები. ამ კონკრეტულ ლეპტოპს გააჩნია i7 12 თაობის, უფრო კონკრეტულად კი 12700 სერიის პროცესორი ნამდვილად, რაც იმას ნიშნავს რომ წინა მოდელებთან შედარებით 30%-ით უკეთესი და უფრო მაგარი წარმადობა აქვს. თითო ბირთვზე გააჩნია 2.7 ჰერცი, თუმცა როგორც MSI ამბობს, ბევრად უფრო სწრაფია ვიდრე წინა მოდელის 3.4 ჰერციანი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რამე უნდა თქვა ეხლა. ამ ლეპტოპს გააჩნია 14 ბირთვი და ბირთვების ინტელექტუალური გადანაწილების ავტომატური ფუნქცია, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო ნაკლებად ხურდება და წარმადობა ბევრად უფრო კარგი აქვსო. ამ ყველაფერს ისიც ამყარებს, რომ MSI-ს აქვს საკუთარი საწარმო, სადაც უშვებს 12 თაობის პროცესორებს და ამბობენ, რომ აქ ხარისხი ძალიან ძალიან კონტროლდება. ამ კონკრეტულ მოდელში კი გვაქვს 16 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერება, გამტარიანობით 3200 ჰერცი, რაც ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ პროდუქტიული და სწრაფია. ასევე გვაქვს 1 ტერაბაიტიანი SSD შიდა მეხსიერებისთვის და Samsung-ის წარმოების 200 გიგაბაიტიანი SSD. და ის თავარი, რითიც MSI და ეს ლეპტოპი კატანა ძალიან დაიკვეხნის, ეს არის ვიდეო ბარათი. ამ ლეპტოპს გააჩნია RTX 3070 ვიდეო ბარათი და როგორი ბარათია ეს თქვენს კარგად იცით და ასევე არსებობს მოდელები, რომელსაც გააჩნია იგივე, ანუ 3070, ოღონდ TI ვერსიაც. შესაბამისად, ამ ბარათებით როცა გაქვს ლეპტოპი, რა ვიცი, შეიძლება ამონტაჟო, შეიძლება ითამაშო, აუცილებლად ვითამაშებ ამ ვიდეოში, რა თქმა უნდა, ისე არწავალაკიდან და ასე შემდეგ. სანამ გასატესტად რაიმე თამაშს ჩავრთავ, მანამდე უნდა გითხრათ ესეთი ძალიან ძალიან საინტერესო შესაძლებლობა, თუ MSI-ს ახალ ლეპტოპს ფლობ. ნუ MSI-ს ლეპტოპებს აქვს 2-წლიანი გარანტია, რომელიც ძალიან კარგია, მაგრამ ამ ყველაფერში დევს ერთი უნიკალურობა. თავისი მომხმარებლებისთვის აქვს ესეთი ექსკლუზიური შეთავაზება MSI-ს, რომ ამ 2 წლის განმავლობაში ლეპტოპში რაღაცების ჩამატების შემდეგ გარანტია არ უქმდება. ანუ ძალიან ბუნებრივია ხარ, რომ მოგინდეს მაგალითად ოპერატიული მეხსიერების გაძლიერება, ან შიდა მეხსიერების გაზრდა, ან რაღაცის შეცვლა და ასე შემდეგ, და ამ შემთხვევაში გარანტია არ უქმდება, ჩვეულებრივ მუშაობს და ჩვეულებრივ შეგიძლიათ ისარგებლოთ სრული საგარანტიო პირობებით. მაგარი. რავი, ზოგადად ერთი სახრახრისიც კი რომ მოუშვა, რომელიმე ლეპტოპზე და ეტყობოდეს ხოლმე მოშებული, თან დაპლომბილის არის ხოლმე ზოგადად ლეპტოპები, რო არ გაიხსნას, ეგრევე უქმდება ხოლმე საგარანტიო და ამ შემთხვევაში ეს ჩემი აზრით ძალიან კარგია, იმიტომ რომ 2 წელი ერთი და იგივე მონაცემებზე შეიძლება გეიმერმა ვერ გაძლო და 1 წელიწადში მოგინდეს დააპგრეიდება. ამასთანავე MSI-ს აქვს ერთი ძალიან კარგი სოფტი, MSI Center-ი, რომელსაც პარალელურად ჩავრთავ და ნახოთ ესე ვთქვათ მისი გადახურების ამბავი. ლაივში გვიჩვენებს CPU-ს დატვირთულობასაც, გრაფიკარდის დატვირთულობასაც და ასე შემდეგ. კატანას შეძენის შემთხვევაში საჩუქრად მოყვება აი ესეთი ჩანთა, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ მის გადასაადგილებლად. ნახოთ აბა. ხო, აი ესე გამოიყურება, ლეპტოპის ჩანთა არის, უშუალოდ MSI-ის ბრენდით და ბრენდირებით. და რა ვიცი, მე მგონი საკაიფოა, ხო? მაგრამ ეხა თამაში დავიწყოთ. ეგ არის, დავიწყეთ თამაში. აუ, რამდენი ხანია არ მითამაშია გემრიელად Apex-ს. Cooler-ის ხმა არის მის და ეგ ძალიან კარგია. ანუ ძალიან დაბალ ლეველზეა ჯერჯერობით ჩართული. როგორც MSI ამბობს, ამ თაობის ლეპტოპებში არის ახალი გაგრილების სისტემა შედარებით წინა თაობასთან, რომელსაც ჰქვია Cooler Boost 5. თუ საჭიროება არის, რომ მოკლედ თვითონ ჩართავს boostings და ბევრად უფრო კარგი გაგრილება ექნებაო. თუმცა ჯერჯერობით მე არ დამჭირვებია ეხა რასაც თამაშობ. თამაშის პარალელურად რო შევხედოთ ტემპერატურას, გრაფიკარდი არის 65 გრადუსზე და პროცესორი 77-ზე. ესე იგი MSI Center-ს რო შევხედოთ, CPU, ანუ პროცესორის usage-ი არის 30-ის სიღრმლივ, 33%, ხოლო გრაფიკარდი 10%-ზე ხარო ჩავკეცე, უფრო დაიკლო რა თქმა უნდა. რაც შეეხება გაგრილების სისტემას, ერთი კარგი რამე უნდა განახოთ ეხა მე თქვენ. Extreme Performance-ი ნიშნავს ზუსტად იმ ახალ გაგრილების სისტემას, რომელიც ხელითაც შეგიძლია მიუთითო, თუმცა ამ მომენტში არის ჩართული Smart Auto, ანუ თვითონ როცა დასჭირდება, მაშინ გადაიყვანს ესე ვთქვათ გაგრილების მაქსიმალურ დოზაზე, თუმცა აი ეს არის Extreme Performance-ი, რაც ახლა ჩავრთე. აბა დაველოდოთ, ძალიან მაინტერესებს როგორი ხმა აქვს. მოდი ყველაფერს ავუწიოთ საერთოდ. კაი, დავასეი. ეხა ისთვის ალბათ გაგრილების ხმა ჩემი პეტლიჩკიდან. ხმა მაიწია. ყურსასმენის გარეშე თამაში ცოტა ხილი შეგეშლებათ ალბათ, თუმცა მთავარია რომ მაგრა დაგრილებს ძალიან. მაგრა დაწია ტემპერატურა ხო არ გადაო. კარგი, აბა, მოდი ჯიგრებო. გავილუთეთ, გავილუთეთ ზადვარ. ოპა, ოპა. კარგი, თამაში რა შეეხება და მის მონაცემებს, ყველაფერი კარგად არის მე მგონი. გამოყენების ამბები, მარცხენა მხარეს ჩანს, რას იყენებს ეხა კონკრეტულად რა რესურს. გრაფიკარდი არის 72 Celsius-ზე, გაგრილების რეჟიმი არ შემიცვლია, ისევ Cooler Boost-ზეა და აი თბილის კი აღარ არის ხალხო, ისე მაგდა დაგრილებს, მართლა ძალიან აგრილებს რა. ეხა კი მოდი გადმორთოთ ისევ Smart Auto-ზე. ნახეთ ხმას მოუსმინეთ.
დაჯდა, ჩამოიწია ხმა. ყველაზე დიდი და კარგი ტესტი არის საკუთარ ფუნქციონალში და საკუთარ საჭიროებებში ლეპტოპის გამოყენება. ამიტომ გამიზიარეთ თქვენი აზრით ვინმე კატანა სერიის ლეპტოპებს გამოსცით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა მე12 თაობის წარმატება, ესე ვთქვათ, გრძელ ვადაში. იქიდან გამომდინარე, ჯერ ახალი პროცესორია და ახალი თაობა, ალბათ ბევრი ადამიანი არ იქნება, ვისაც ეს ყველაფერი გატესტილი ექნება, თუმცა ძალიან საინტერესოა. თავარი კი ის არის, რომ MSI ცდილობს დანერგოს ინოვაციები, გააკეთოს რაღაცა ახალი, შექმნას ძლიერი, გამოსაყენებელი, პრაქტიკული, სადა, სამუშაო, სამონტაჟო gaming ლეპტოპები და ეს ყველა ინოვაცია და უახლესი მიგნებები შემოგთავაზოთ საქართველოშიც. ხო, სხვათა შორის, საქართველოში ყველა დიდ მაღაზიაში და მაღაზიათა ქსელში იყიდება, ეს იქნება Elite, Zoomeri, Megatechnica თუ ასე შემდეგ, ასევე და სხვა დეტალები შეგიძლიათ უკვე მაღაზიებში დააზუსტოთ. მე კი გემშვიდობებით არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ GTX-ის არხი და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს. დროებით.